კოლეგებო, მივესალმები საზოგადოებას. დღეს გვაქვს განსაკუთრებული ემოციური დღე და შესაბამისად განსაკუთრებული სხდომა. მინდა ყველას მოგილოცოთ გუშინდელი ისტორიული გამარჯვება, ისტორიული წარმატება ყველას ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს ემიგრანტებს და რასთავარია ჩვენს ფეხბურთელებს ულოცავ ბუნებრივია. ამ გამარჯვებას გუშინ ნამდვილად ისტორია დაიწერა. ეს თამამად შეიძლება ითქვას 30 წლის წინ დაიწყო ჩვენი ეროვნული ნაკრების ისტორია და 30 წლის თავზე ჩვენ პირველად მოახერხეთ შევძელით და გავედით უმაღლესი რანგის ტურნირზე ევროპის ჩემპიონატზე, რაც არის რა თქმა უნდა განსაკუთრებული სიამაყის საგანი, სიტყვებით რა თქმა უნდა შეუძლებელია ამ ბედნიერების განცდის და სიამაყის განცდის აღწერა, რაც გუშინდელმა დღემ მოგვანიჭა და რამაც მთელი ქვეყანა გაერთიანა, ესეც ძალიან თამამად შეიძლება ითქვას. მე მინდა მადლობა გადაუხადო პირველ რიგში რა თქმა უნდა ისევ და ისევ ფეხბურთელებს, ჩვენი ეროვნული ნაკრების წევრებს, რომლებმაც მართლა სული და გული ჩადეს გუშინდელ გამარჯვებაში. ასევე რა თქმა უნდა სამწვრთნელო შტაბს, ვილის ანიოლის ჩვენი საამაყო ფრანგი მწვრთნელის ხელმძღვანელობით და ასევე რა თქმა უნდა განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნით ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელებს, პრეზიდენტს, გენერალურ მდივანს, ვიცე-პრეზიდენტებს, თითოეულ მათგანს განსაკუთრებული მადლობა. წლების მანძილზე იქნებოდა ის წარმატება, რომელსაც ჩვენ საბოლოო ჯამში გუშინ მივახციეთ. ასევე მინდა მიულოცო ეს გამარჯვება, ისტორიული გამარჯვება ჩვენს ვეტერან ფეხბურთელებს, მათ ათწლეულების მანძილზე შექმნეს ეს გამარჯვება. ჩვენს ვეტერანებს ულოცავთ 13 მაისის გმირებს, ჩვენს ვეტერან ფეხბურთელებს განსაკუთრებით მინდა მიულოცო და მინდა მიულოცო რა თქმა უნდა ნაკრების ყველა თაობის ფეხბურთელებს, თითოეული მათგანის წვლილი ამ გამარჯვებაში არის რა თქმა უნდა განსაკუთრებული, მათ მოიტანეს ეს გამარჯვება, რომელიც ჩვენ გუშინ შევქმნით და რომელიც მოგვიტანეს გუშინ ჩვენმა ბიჭებმა. გუშინ როგორც მოგეხსენებათ, მივიღეთ გადაწყვეტილება პარლამენტის თავმჯდომარესთან შალვა ბაბაშვილთან ერთად ჩვენი საამაყო გუნდის წევრების მთლიანად ნაკრების ღირსების ორდენით დაჯილდოების თაობაზე. მინდა დავაზუსტო, რომ დაჯილდოვდება 26 ფეხბურთელი, რომელიც იყო გამოძახებული ფინალური მატჩებისთვის, ულოცავ თითოეულ მათგანს ღირსების ორდენს. ასევე მთლიანად სამწვრთნელო შტაბი იქნება დაჯილდოებული, წარდგენილი ღირსების ორდენზე და ფედერაციის ხელმძღვანელობა ასევე იქნება წარდგენილი ღირსების ორდენზე. ესენი არიან ნამდვილად ღირსეული ადამიანები და ეს არის ერთგვარი მინიმალური დაფასება, რომელიც მათ შეიძლება მიიღონ ქვეყნისგან და სახელმწიფოსგან. მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ, კიდევ ერთხელ მიულოცოთ ჩვენს ფეხბურთელებს, ჩვენს ნაკრებს, ფედერაციას და დარწმუნებული ვარ, რომ წინ გველის კიდევ ძალიან დიდი გამარჯვებები და წარმატებები და რასთავარია ევროპის ჩემპიონატზე უსურვებ წარმატებებს ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. დიდი მადლობა გილოცავთ კიდევ ერთხელ. დღეს ფეხბურთია ერთადერთი აქტუალური თემა, აქედან გამომდინარე სხვა საკითხებზე არ მგონია ღირდეს განცხადებების გაკეთება, შეგვიძლია გადავიდეთ სამუშაო რეჟიმს. დიდი მადლობა.